მიდი. აქედან რა უნდა? გაცა, უყურე საცდელობას არ. შენ ქალები რატო გარმოუჩი? დაინახე? აჰა. აი არ გატეხე. აწი. არა ისე ეგ გვეტი. აჰა, დავაი. დავაი. გინდა მე? მაღლა აწი და იცეკვი გაგიწელა. შალა, მოცეკვავე ხო? ვის რიალებს? შენ ხო იცეკვი. ვის ენა არ დაამტვრიე. დავაი, დავაი, დავაი. ვის რიალებს? მაგათ შეეკი თავს კიდე ჩატმაგე და გა. ბოლო შენ აი ესე სოლედ ვერ გააჩერებ თავს. შენ. შანსი არ არის. მაღლა ავწევ შენ. მაღლა ავწევ. მიდი. ა? მალე გაჩვენე შენი პროფესიონალობა. ალე. მე მისრიალებ რა. ეს წინ იქიდან არ დავუშვი. აქედან არა, ამას შეხედე. შენ თავს ვერ გაუსწორებ. ბრავო. სო შენიო. მე რა ირეპა? ელია, რიგ მე წავარტყავ ესე, ვერ აარტყავ. იცი რატო? დავაი, აწევი დრო, მიდის. დავაი, ლობო. სულ რა ეხლა უყურე. აქ მიჯობი. ეხლა უყურე ლობო. პროფესიონალი, უყურე. მე არ ვიცოდი ამ არ მასწავლე ეს ილეტები. ე დეილე. ალე დაბერდი ალე. ჩამოუშლი ალე დაბერდი ეს რა არის? ა ჩვენ ხედავ როგორ ვაბურთავებ. ალე რა არის? ე რა ეკიდ შენ. დაბერდი ხო. ვა, ოლეგას არ ოლეგას დამოხმარებული. მაგი აქვს მილიონჯერ განა ნატანი მაგის თორე. უეჭვე. ეხი მეიტეხა. დაბერდი. ვერ აწიე ხო. ამას მე და ოლეგას მეტი ვერ გაკეთებს. ო წადი შენ. ამ ესე და ხოლმე. მოდი ეს გააკეთე. ადა ეს ხალი. მოდი მოდი ეს გააკეთე. მაჯით? მოდი რა. პოლიდან. პოლიდან შენ შვები მაგ. აწი ეს. ეგ რა უნდა? რას აწი შენ? მაგი მატყვი ბებია შენი, აბა ბიჭო. მოდი აწი. ატყვი რაც შეიძლება ხელი რა. მიდი. ესე არ წამოიღო. აა მერე ატყვა რაც შეიძლება აი ასე უნდა, ესე უნდა ატყვი. დავაი. მიდი. ისე რა. ატყვით ამას რა, ნახევარი ძალა არ მაშინ. კარგი, ამას გაუშ აი იქიდან აწი, აი. რა. აწი. რა აქედან თუ ვერ ატყვი, აქედან ატყვი. მოდი. მოდი შენ. მე რა ვშვები? არა მოფარიკავები ბიჭო, რა დამუღამებულია? კაი, ნუ ყოველდღე ვარჯიშობ. ამას უყურე. ე, მაინც წამოარტყვებია, შევიდა, გაიგე? რა გინდა აჰა, წამოარტყებია შენს. არ დაბიკარ ვერ ვშვები. დაბიკარ ვერ ვშვები, რაც თუ მართალია მართალია. დაბიკა ძნელია. ძნელია. შენ და დათო. აა მაჯა. შენ და დათო მივარჯიშეთ მაგიდის აწევაზე. ორი ისე, დავით. ბანკეტი გახდა 55 კაცი. 55. 35-იანი? ხო. რამდენი მე რამდენ ორ-ორი ემატება? ხო. ხო, მაგიდი. მაგიდის აწევაზე ვივარჯიშეთ ბიჭო. გადააშენი ამ ზედა. წადი ის ტრუბა აწიე პირველ. რა ტრუბა ბიჭო 45 კილოა ეს მაგიდა ამას ვერ წევ. რა როგორ წაწევ შენ? ბებია შენისა ვერ წევ რა. აწიე გამანახე როგორც აწევ და ისე აწევ მე.